Parlamentმა კი საქართველოს საგარეო პოლიტიკის შესახებ რეზოლუცია მიიღო. Ფრაქცია ქართული ოცნების მიერ მომზადებულ დოკუმენტში ქვეყნის სტრატეგიული პრიორიტეტებია განსაზღვრული. Რეზოლუციის მიხედვით პარლამენტი აცხადებს საგარეო პოლიტიკის სტრატეგიულ მიმართულებებს, მათ შორის როგორიც არის ქვეყნის სუვერენიტეტის განმტკიცება და დეოკუპაცია. დოკუმენტში საუბარია ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანებაზეც. Რეზოლუციის მიხედვით საქართველო განაგრძობს რუსეთთან რაციონალური და პრინციპული პოლიტიკის გატარებას. დოკუმენტის განხილვას ხმაური მოჰყვას ხდომაზე პატრიოტთა ალიანსმა ნაციონალური მოძრაობის დეპუტატის ზურაბ ჭიაბერაშვილის სიტყვით გამოსვლა გააპროტესტა. Მათ პრეტენზიები მართველ გუნდთანაც ჰქონდათ. მე მინდა რომ ერთ პირველი საკითხი რადესაც რასაც უნდა შევეხოთ, ეს არის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთის გაწევრიანებასთან დაკავშირებით წარმართული მოლაპარაკებები. ჩვენ აქტიურად ვსვავდით ამ საკითხს, როგორც თვითონ შვეიცარიულ მხარესთან, ისე შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან, რომელიც იყო ამ მოლაპარაკებების შუამავალი და გარანტორი. შედეგი რა მივიღეთ? შედეგი მივიღეთ ის, რომ დღემდე არამოქმედებულა ეს დოკუმენტი, როგორიც არის შეთანხმება რუსეთის ფედერაციასთან და რომელსაც შედეგად უნდა მოეტანა უფრო მეტი სარგებელი ჩვენი მოქალაქეებისათვის. თავარ ამოცანად, რა თქმა უნდა, ისე რჩება ქვეყნის სუვერენიტეტი და დეოკუპაცია, საქართველოს ევროატლანტიკური კურსი, სტრატეგიული ურთიერთობების გაღრმავება ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, და ასევე ძალიან აქტიური თანამშრომლობა ჩვენ მრავალმხრივ და ორმხრივ ფორმატებში ჩვენს პარტნიორებთან საერთაშორისო ასპარეზზე.